C-depatit, ime vici roesari, morceneli, magram, am bolo dros, gamu ascades, romisi morcena, șeizleba, da, și am bobnen rom, es gadadi sis flit. Algam și singia sis flit, ara dros, a visi. C-depati gadadi sis flit, nu are ara sis. Nu are ara gadam de bi, da, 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 hai să te facem. Scoși că au de biologie, ce hepatitis, ce hepatit în dacă au și revit, anulați și heba, este ala de batit în robot scadadis. Tu, Adamien, mă gata usham, scham, Adamien, si sclizit gadadis. Sexul actizus, argadadis și șuietat. Ia, pro piercing, sara servize buri instrumente, sa medicină bohmarebis, quili jagrisis, roca, am atcupis, sa ne atila ki share, o jam tesis. Se hepatite, ako aktiv imunitet. Amitomat, ce mi-a zis, sa ne vas cuvam, da, sa ne vidim hargan, harga cera. Ușa vă contact și e sarga, da, da, aia se vicime. Calbatoni aris ormuz da atitlis. Romelsat, Hvidzlis, Echinococcus gamu, Gaketebulia, Satitlis, din operație, am operație și nu da scirda sisclis gadasma. Ai scoră de tertilis factori, ce hepatitis virusul din picire bisaris, sisclis gadasma. În domnul sisclis producte vit gadecima. Sam tu haro, duke, gadidebulia, aris elenta, sanu șorsta sulia, șem tuheva, da ASV, gadidebuli aris, Hvidzlis, Nogort Marcena cili, ASV Marjuena cili. Titon dava de băs, fulă du simptomat bim din areops. Es a xasia tepski de băs, se hepatit sau pusia de zile nu simptomat bim din areops. Da aset alergian se cuvânt tutor de băs. Uzogșem pe vaș de xira dat, da aflu bit rvat procesi uke. Cirozi ariz uke, dam xold mașin gamolin de băs, gamolin de băs. Care gândul atare a iecorat cum da virusul este scris, rom aux pacienți es virusi. Oriatas orcels gavige rom viqavice hepatitit infitsirebuli. Nu, îmi tom gadaut scuiteru, es analizi game ketebina, în periodi viqavi narcotice bis injecțiuri mohmarebeli. Da, avigi analizi, da gavige rom viqavi ce hepatit infitsirebuli. Şemdeg meori analizi gavikete, anu PCR-i, ese kvia, nu mravldeba tu ara, anu kronikuli aris tu ara. Da, nu amit damtavrda es chemi analizebi. Წარმოიდგინეთ და თქვენი ღვიძლი შეადარეთ დღეს. Hepatitis activoba კი არის ხანძარი, რომელიც ემუქრება დღეს. Მკურნალობის დასაწყისი შეიძლება შევადაროთ მეხანძრეებს, რომლებსაც შეუძლიათ ხანძრის ჩაქრობა და ტყის განადგურების თავიდან აცილება. Ხო, თული თურმე არ ყოფილა სწორი სიტყვა, სწორი სიტყვა მე მიმოჩნია. თული ნიშნავს 1 2 3 4 5. Da, opiul aras ori. Anu mi imaginea. Ho, uco David, cred. Ho, anu mi uche de o timi sarom. Să cartoaș și beurim culeuri am băs. Roi sarari epidemia. Îmi dau arse băs epidemia. Scan să scrieli la gat mai ține blebi. Mă mi imaginea roi saris epidemia. Îmi dau. Ise tipa dar a cuac nistu și rogurit să cartoaș. Ora siate siade mi-a nici alian beuria. Tanat es monatemi aris tueli, da es monatemi aris savarauto. Ce însuștat haroicit, rast statistica guacheld, ramdenat realuria i statistica romelice am jumat mogue poeba.
ჩემი სათხოვარი არის, რომ თქვენი სახით დაგვეხმაროთ იმაში, რომ საზოგადოება პირველი მაქსიმალურად იყოს ინფორმირებული ამ პროექტის შესახებ, თუ რას ნიშნავს საერთოდ ეს C ჰეპატიტის ელიმინაცია და მეორე გავიკეთოს აქტიური მხარდაჭერა იმისათვის, რომ ეს პროექტი განხორციელდეს. ეს ტალღა წამოვიდა 2011 წლიდან და მას ჰქონდა ისეთი აგრესიული და შეტევითი ხასიათი სახელმწიფოზე, რომ სახელმწიფო ვეღარ მოუდუნდა. Da, Sharshan, Oriatas Summit, Titlis, Gazabhuze, Chandat Suisaministroši, Hiat Dauts, Saubari Mazaro, nu ai Chuen Martlat, Mat Ahiares, Roesaris, Masobrivi, Dawa, Deba, Romusas, Čirdeba, Mohedua, Rogur Chas, Hepatit, Mavihacis, Mat, Vihacis, Karab Zemiaka, Kunai, Fiton, Činovnikevšic, Meset, Ječimoks. Ძალიან ცუდი დაავადებაა და ვირუსი ძნელად სამკურნალოა, მაგრამ თუ დაემორჩილა ამ შემთხვევაში ითვლება განკურნებულად, ანუ განკურნებადია ეს დაავადება. Ასეთი პაციენტები არ ექვემდებარებოდნენ ინტერფერონის მკურნალობას, იმიტომ რომ ინტერფერონი ძალიან ეფექტური იყო მეტნაკლებად, მაგრამ გვერდითი მოვლენები ჰქონდა ცუდი და იწვევდა სისხლის დენას და სისხლის სხვადასხვა ცვლილებას, რომელიც ისედაც ჰქონდა ციროზიან პაციენტებს. Sofosbuvir, ახალი პრეპარატი, იძლევა საშუალებას უმკურნალოდ ციროზიან პაციენტებსაც, იმიტომ რომ გვერდითი მოვლენა ძალიან მკვეთრად ნაკლებია ინტერფერონთან შედარებით. Სქესობრივი კავშირით C ჰეპატიტის გადადების რისკი ძალიან დაბალია. Ასე რომ თავი დავიცვათ ისეთი კავშირებისგან, სადაც შეხება გვაქვს სისხლთან. Hepatiti, როგორც მკვეთრი დაავადება, თითქოს დორეთ მიედინება, ვერაფერს ვერ გზა, მაგრამ ერთ ჩვენ ერთხელ ხვდები, რომ ხვიძლით საკმაოდ დაზიანებული გაქჩენ, სულ დაღლილი ღვიძებ, არაფრის ხალისი არ გაქვს, საშინელ აპატიას იწვევს, დეპრესიასაც მინდა გითხრათ და ну, კარგი, ჩვენ ახლა მაინც უფროსები, უფროსი თაობა კიდე რაღაცნაირად ბავშვები ძალიან ცოდვები იქნებიან, თუ ეს დაავადება გავრცელდება. Შემთხვევით გავიკეთე ანალიზი, ანუ შემომთავაზეს და დავთანხმდი და აბსოლუტურად დარწმუნებული ვიყავი, რომ უარყოფითი პასუხი იქნებოდა თან. Და წარმოიდგინეთ, რომ უცებ მეუბნებიან, თქვენ ისეთ დადებითი პასუხი გაქვთ და მოდი გადავამოწმოთ. 5 ლარი ღირს, თუ 10 ლარი ღირს თქვა, ხო? 10 ლარამდე. ხო, 10 ლარამდე ღირს, და ხა წელიწადში 10 ლარის გადახდა ერთხელ ღირს იმის გამო, რომ გაიგო ბოლო-ბოლო აივზეც რო გაიკეთო, ცეზეც და ну, აივზეც და ცეზეც ერთ და იგივე სტიგმა გასაგები მიზეზებისგან. მაწუხებდა, რომ არის ეს პრობლემა, მაგრამ აი დიდი ინტერეს არ ვიჩენდი და როცა შენ შეგეხება, რა თქმა უნდა, მე უკვე ადამიანი უფრო გლობალურად უღმავდები და გინდა რომ ჩაწვდე რა არის ეს დაავადება, როგორ ხდება მისი მკურნალობა, რაც მე აღმოაჩინე, რომ ძალიან ძვირია და ვერანაირად ვერ გავწდებოდი, ვერც იმ მომენტისთვის ჩემი სოციალური მდგომარეობა არ მაძლევდა და არც ახლა. ეხლა საიდან დაიწყო, ანუ შენც რო წარმოდგენა ქონდეს ნინო, იმიტომ რომ მე დაბნეულობას იწოს, რომ ბევრი ადამიანი სხვადასხვა რაღაცას გელაპარაკება. 2013 წლიდან უკვე საუბარი დაიწყეს იმაზე, რომ უნდა არსებობდეს რაღაც სახელმწიფო სტრატეგია, რომელიც ამ პრობლემას მიხედავს. Машин უკვე სახელმწიფო იფიქრა, რომ ანუ წინ უნდა გადაედგა კიდე რაღაცა ნაბიჯი და ამ შემთხვევაში სახელმწიფოს ნამდვილად ვერ დავემტურებით. ის ნამდვილად აღარ მოდუნებულა, მან გააგრძელა ეს თავისი ნება, ასე ვთქვათ, გამოთქმული, ანუ უკან აღარ დაიხია და კიდე მინდა ვთქვა, რომ არ შეიძლება ჩვენ ვილაპარაკოთ, რომ სახელმწიფომ აი სახელმწიფოს ნებაზე ვარ და სახელმწიფოს ნება კი არა, სახელმწიფო ვალდებულია, რომ თავის მოქალაქეებს უმკურნალოს. და მე თვითონაც ხშირად დამიწერე, რა კარგია, რომ სახელმწიფომ ნება გამო, ნება გამოთქვა კი არა, სახელმწიფო ვალდებულია უმკურნალოს ლეიკემიი დაავადებულ ბავშვებსაც, C ჰეპატიტიან ადამიანებსაც და ასე შემდეგ.
როგორც უკვე ცნობილია, სავარაუდოდ თებერვლიდან საქართველოში უპრეცედენტო დაბალ ფასად ხელმისაწვდომი იქნება ცეჰეპატიტის წინააღმდეგ არსებული ყველაზე ეფექტური მედიკამენტი სოფოსბუვირი. საბოლოო მიზანი არის ის, რომ ყველა, ვისაც მკურნალობა ჭირდება საქართველოში, საქართველოს მოქალაქეებს მიიღოს ხარისხი და მისდომადი მკურნალობა და მეორეს მხრივ მინიმუმამდე იყოს დაყვანილი ახალი შემთხვევების აღმოცენება. გავაკეთოთ მაქსიმუმი, რომ შევაჩეროთ საქართველოში ცეჰეპატიტი. ჩვენთვის არ არის დეტალები ცნობილი, რას გულისხმობს ხელმისაწვდომობა, საზოგადოების რომელი ფენებისთვის იქნება ხელმისაწვდომი, აი ეს მკურნალობა, და ჩვენ ვფიქრობთ, რომ მთლიანად პროგრამის წერის პროცესში, მისი ჩამოყალიბების პროცესში აქტუალურია თავად პაციენტთა თემის ჩართულობა, ვინაიდან პირველ რიგში ეს ადამიანები იცნობენ პირველად საჭიროებებს და ეს აუცილებლად უნდა იქნას გათვალისწინებული აი ამ სახელმწიფო პროგრამაში. მკურნალობის პროცესში ჩასვის კრიტერიუმები იქნება ძალიან მკვეთრად განსაზღვრული, ამან ჩვენ გამოვაქვეყნებთ, ეს იქნება ღია პროცესი. ამის გარდა თითოეულ პაციენტზე გადაწყვეტილებას მიიღებს სპეციალური კომისია, რომელშიც იქნებიან კლინიციستები, რომელშიც იქნებიან სამინისტროს წარმომადგენლები, რომელშიც იქნებიან პრესის და საინფორმაციო საშუალებების წარმომადგენლები და ასევე არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლები. ისინი მიიღებენ გადაწყვეტილებას თითოეული ადამიანის ჩართულობაზე მკურნალობის პროცესში. ამიტომ ეს პროცესი იქნება კიდევ ერთხელ მეორე ძალიან ღია და ერთადერთი კრიტერიუმი. ამ პროცესში ჩართვის იქნება ავადმყოფის მდგომარეობა, პაციენტის მდგომარეობა და მისი ღვიძლის მდგომარეობა. Da, gauks cegepatiti? Ara, B. B? Kho. ძალიან კარგი. აი ნუ PCR-ით ისობრივი ბგეპატიტის შემთხვევაში გაკეთებული გაქვს, ანუ ახო ეს უნდა გაიკეთო, ხო, აუცილებლად იქნება არ გაქვს, ხო, იმიტომ რომ ბგეპატიტის შემთხვევაში არის შემთხვევები 85%-ში რო ხდება თვით განკურნება. ცეგეპატიტის შემთხვევაში ნაკლებია, რა თქმა უნდა, 5-10%-ია. დაბადების თვეერიცხვი და წელი მითხარი? დავიწყეთ მონიტორინგი სტომატოლოგიური კლინიკების ჩვენ თანამშრომლები შედიან და გაცნობიერებითი ხასიათის ვიზიტები აქვთ უკვე ტატუს სალონებში, სილამაზის სალონებში, ეს არ ხდებოდა ქვეყანაში წლების განმავლობაში. რამაც გამოიწვი, ერთ-ერთი გამოწვევი ესიც იყო, რომ ძალიან დიდი რაოდენობა გვაქვს ცეგეპატიტის. ეხლა ეს ყველაფერი ხდება, ეს პარალელური პროცესია. ჩვენ ხშირად ვიმეორებთ ამას და მეც მინდა გავიმეორო, რომ ცეგეპატიტის ელიმინაცია არის საზოგადოებრივი ჯანდაცვითი პროექტი. ეს არ არის მარტო პროექტი, წამალი ვიყიდე, შემოვიტან. ეს არის პრევენცია, ეს არის გათვითცნობიერება, ეს არის აღმოჩენა ახალი, თქვათ, დავადებულების. ამას ყველაფერს ერთობლიობაში ჭირდება დრო, რა თქმა უნდა, და ამიტომ ამბობთ, რომ 3-5 წელი არის საკმარისი იმისთვის, რომ ჩვენ ელიმინაცია მოვახდინოთ და თლიანად დავამარცხოთ ცეგეპატიტი. В маленьком размере все вот эти черты лица я не смогу вывести, а в крупном размере уже они четко будут смотреться. Спаташурис ширати хатаван портретებს. Там актуалурия баушвис меуглис хандахан ყოფილა შემთხვევებიც. აუცილებლად ვიკითხებ ცელთათ მას, იმიტომ რომ მეც და დოკუმენტიც იყოს დაცული. ადგილი უნდა იყოს სუფთა. მას საერთოდ არ უნდა იყოს. აუცილებლად უნდა გაიხსნას კლიენტის თვალწინეს ნემსის თავი. მაგრდება დამჭერზე. ეს თავია ნემსი. დაბეჭდილი სტერილურ პაკეტში. სამუშაო ადგილი ყოველთვის უნდა იყოს, ანუ სადაც დაუდებ იმ ნემს, იმ საღებავს, რომელსაც გამოვიყენებ. ანუ ეს ახალ პარკზე ვაკეთებ ჩვენ. ასევე ნემსები ყველაფერი, ანუ შეფუთული უნდა იყოს კლიენტის წინ და გაიხსნეს აუცილებლად. კლიენტმა უნდა ნახოს. ერთადერთი, რასაც ვასტერილირებთ, ეგეც ანუ არის დამჭერი აპარატის, რომელიც კლიენტთან არანაირ კავშირში არ არის, ეს უბრალოდ ანუ 1000-დან 1 ვარიანტი რომ გამოურიცხოთ, მაგისთვის ვასტერილებთ ამას. საღებავს ვასხობ ერთჯერად პლასმასის ფუჭელში. არის კიდე ისეთი ხალხი, რომელიც ანუ უბრალოდ არის ის და სრულიად ენდობა ტატუ მხატვარს და სამწუხაროდ ბევრი ჯერ არის შემთხვევა, როცა
datum hatuari arari iseti gamotstili da aricis sanur arogurari da sterilizatsia rogor ketleba. Dges 10000-ობით ადამიანი არის საქართველოში, ვინც ცხოვრობს ჰეპატიტის დაავადებით, თუმცა არიცის ამის შესახებ. Მე კიდე ერთი რაღაც მინდა ყურადღება გავამახვილო, ჩვენ 2012 წელს ჩავატარეთ კვლევა. Hepatitis გავრცელებით, ანუ ღვიძლის ფიბროზის დონე, ცეპატიტის ფონზე ნარკოტიკების ინექციურ მომხმარებლებში. Ეს იყო მხოლოდ თბილისის მასშტაბით ჩატარებული კვლევა, რომელიც გაჩვენა ძალიან, ანუ ის შედეგები, რაცაც ალბათ უნდა ველოდოთ და რაც რეალურად ალბათ არის. Მარტო მომხმარებელთა თემის პრობლემას ნამდვილად აღარ არის, უკვე ესე გავიდა ფართოდ მასებში ეს ჰეპატიტის დაავადება. ეს უკვე მართლა საზოგადო პრობლემა გახდა. Tumca, ჩვენთან ძირითადად მოდიან ნარკოტიკების მომხმარებელთა თემის წარმომადგენლები. Ცეჰეპატიტი არ გადადის სოფლით, მერწყვით, ხველებით. Თქვენ შეგიძლიათ ჩაეხუტოთ ერთმანეთს, მოეფეროთ ერთმანეთს, გამოიყენოთ საერთო სარეცხის მანქანა. Ну, გამოიყენებთ სხვის კბილის ჯაგრის. Ამას რო ამოსაღებია ეს კბილი? Ქირურგიული პაციენტი. Რამდენი წლის ხარ? 6. და რა ქვია სახელი? ლენდო. ლენდო. აბა ნახოთ, ხა როდის გაგისივდა ეს? მე არ ვიცი. გუშინ კონდა ესე გასიებული? გტკიოდა? Стоматологиურ კლინიკაში სტერილიზაცია ხდება შემდეგნაირად. ანუ სასტერილიზაციოში შემოსული ინსტრუმენტები თავის თასიანად იდება ქიმიურ ხსნარში. Ის ქიმიური ხსნარი, რომელსაც იყენებს ჩვენი კლინიკა, პროტოკოლით გათვალისწინებული არის, რომ მასში იარაღები უნდა იყოს 15 წუთის მანძილზე, რათა მოხდეს მიკროორგანიზმების გაუნებელყოფა. Ამის შემდეგ ხდება მათი გარეცხვა სხვადასხვა სარეცხე ფხვნილებით. Შემდეგი ეტაპი არის დეზინფექციის ეტაპი. Ირეცხება გამდინარე წყალში. Თუ სისხლი დარჩა, მაშინ ის ხელახლა ვიწყებთ პირველი ეტაპიდან. Გავამშრალეთ იარაღები და შემდეგ მივიღოთ შესაფუთაპარკიდან, სადაც იფუთება ეს ყველაფერი. Უკვე იარაღი გამზადებულია ავტოკლავირებისთვის. Ავტოკლავი უნდა იყოს ჭიდროდ დახურული და ვთავთ. Ძიმეთა ჰეპატიტის შემთხვევაში აუცილებლად უნდა აიკრძალოს ჭარბი ალკოჰოლის მიღება. Სხვა დანარჩენ შემთხვევაში თქვენ შეგიძლიათ მიიღოთ ერთი ჭიქა ღვინოს აკვებთან ერთად. Ალკოჰოლზე უარის თქმა არ ნიშნავს ურთიერთობებზე უარის თქმას. Ну იტყვით უარს მიპატიჟებებზე იმ მიზეზით რომ არ სვავთ. თქვენ შეგიძლიათ გააგრძელოთ ყოველდღიური ცხოვრება ისე როგორც ადრე იყო. Ჩემი სალონი ფუნქციონირებს უკვე 15 წელია. Ანუ ეს ინფექციასთან ბრძოლა დიდი ხანია მიმდინარეობს. Და თავიდანვე იყო ეს დაცული ეს სტერილიზაცია ყოველთვის ინფექციასთან ბრძოლასთან დაკავშირებით, ხო? აი სტერილიზატორი ცხელდება 250 გრადუსზე, მწვანე შუქის ჩაქრობის შემდეგ 7 წუთი ვაჩერებთ სტერილიზატორში. იარაღი სტერილდება, ჯამი ერთჯერად პარშიდებს, ერთჯერად სალფეტს ხმარობთ, ამიტომ ცეგეპატიტიანიც რო მოვიდეს ჩვენთან, არანაირი საშიშროება არ არის შემდეგი კლიენტისთვის გადადების. Ადრე როგორც გვეუბნებოდნენ ამ სტერილიზაციას ვაკეთებდით ისე, ხა თუ რამე ნორმა შეიცვალა და გვეტყვიან და გაგვაფრთხილებენ, წესებს დავემორჩილებით და მივიღებთ ამ ახალ წესებს როგორც ხდება. Ბოლო გასულ ერთი წლის განმავლობაში ძალიან სერიოზული ცვლილებები მოხდა მსოფლიოს მასშტაბით ცეჰეპატიტის მკურნალობასთან დაკავშირებით. კონკრეტულად გამოვიდა ახალი მედიკამენტები მარკეტზე, რომლებმაც რეალური კონკურენცია გაუწიეს არსებულ მკურნალობას და მოხდა ფასების რეალურად შემცირება. ასევე სოფუსფივირის მედიკამენტთან დაკავშირებით ეგვიპტემ და ინდოეთმა არ გასცეს პატენტი, შესაბამისად გაჩნდა შესაძლებლობა, რომ ადგილობრივი გენერიკული კომპანიები
დაიწყებენ გენერირებულ მედიკამენტების გამოშვებას და ნუ ეს ბუნებრივია სერიოზულ გავლენას იქნებს იქონიოს ფასის კლებაზე და ამასთან ერთად თვითონ უშუალოდ კომპანია გილიარდმა გასცა ნებაყოფლობითი ლიცენზია 90-მდე განვითარებად ქვეყანაში, რაც ნიშნავს იმას, რომ ამ 90 ქვეყანაში $900-ად მოხდება მედიკამენტის გასხვისება. საქართველოში ახლა პროგრამასთან დაკავშირებით ბევრი მსჯელობა არა სახით მოხდეს წამლის გაცემა. ეგვიპტეში ეს არის თვეში ერთხელ ადამიანი მიდის, ერთი თვის დოზას პრეპარატისას იღებს. Am ახალი პრეპარატის სოფოსბუვირის თუ ჭირდება პარალელურად ინტერფერონის ინექციებიც, იმიტომ რომ პაციენტების ერთ ჯგუფს ერთდროულად ჭირდება სოფოსბუვირიც და ინტერფერონიც, კვირაში ერთხელ ადგილზე მიდიან და იკეთებენ ინტერფერონის ინექციებს და პერიოდულად უტარდებათ გამოკვლევები, რომლითაც ორი რამე დგინდება: ერთი, ეფექტურია თუ არა მკურნალობა და ხომ არ არის გვერდითი მოვლენები და მეორე, ამავდროულად ამოწმებენ პაციენტი ნამდვილად იღებს მედიკამენტს თუ არა. Და თან ხელმისაწვდომობა არ გულისხმობს მხოლოდ მედიკამენტის ფასის ხელმისაწვდომობას, აქ იგულისხმება ასევე დიაგნოსტირება, რომელიც საქართველოში ძალიან ძვირი იყო დღემდე. Და აქტიურად მუშაობთ ასევე ამ დიაგნოსტირების ფასის შემცირებაზეც. Ჩადებულია ტენდერის მექანიზმები, ვაუჩერის მექანიზმები, რომლებიც გარკვეულწილად ამაზეც მნიშვნელოვანზე გავლენას იქონიებს და გახდის ხელმისაწვდომს ყველა პაციენტისთვის. Კონკრეტულად სოფოსბუვირის გვერდითი მოვლენები პრაქტიკულად არ აქვს. Უბრალოდ როგორც გითხარით, პაციენტების ერთი ნაწილი ინტერფერონსაც იკეთებს, იმიტომ რომ ზოგიერთი ტიპის პაციენტი ჭირდება ერთდროულად ინტერფერონი და სოფოსბუვირი და ინტერფერონს გვერდითი მოვლენები გარკვეულად აქვს და ამ გვერდითი მოვლენებზე ვსაუბრობთ, თორე ამ ახალ პრეპარატს სოფოსბუვირს პრაქტიკულად არ გააჩნია გვერდითი მოვლენები. Am dat să bulebă și să ai tot aris, îmi jau de buleb, romul să-ți arăt ce o ulebă privit dieta, anuarea de aua de bulebă, de buleb, aris cu cine clau de aua de buleb, romul să-ți arăt ce o dieta, aris se de aua de buleb, adem romul să-ți arăt, aris și acri diabeti de aua de buleb, adem romul să-ți arăt, anu hoela sac, sfada sfa sac webi. Acaris, huidris de aua de buleb, și sta hoela sa hotres rațico, sa nu sa uzme, sa din da vahșam, sa se vede nimușa tichneva, tu ichneva raime pretenzie, ce în ce guzidorom, ce va da roda, va ce not, ce au de bus. Ak mkholot is nats armiaris motavsebuli arajani khajo matsoni patimar datsebulobs javdebul khalta menio is aris ziritadi sakvebis menio ce hepatitit mokharsuli tokhlo kwertsxi khajo karaki bosneuli mokharsuli sosisi brinjis garnirit vermishelis papa chai karaki kompoti sauzme sadili vakhshami zalyan tsudia ro daavadi am daavadebit magram kargi is aris ro mes zalyan zviratghirebuli mkurnaloba iqo da anu amashi ekha is zalyan kargia chemtvis ხო, არ დამეხარჯა არაფერი, აი ფაქტურად არც არაფერი დამეხარჯა. Აი არც უკუ რეაქციები არ მქონდა, ფაქტურად გამოჯამრთელდი ისე, რომ მე არ დამეხარჯა არაფერი. ამისთვის ძალიან დიდი მადლობა და იმ ხალხს, ვინც გარეთ არიან, ყველას ვუსურებ გამოჯამრთელებას. Ნუ შეშინდებიან, ამაზე მძიმე ავადმყოფებიც არსებობენ და მე მგონი ჩვენ უნდა ვიყოთ იმის სტიმული, რომ შეიძლება ამაზე ეს უნდა იყოს იმის საწყისი, რომ რაღაც შეიძლება უფრო ცუდი აგვარიდა. Ამალი იყო, რომელსაც ძალიან ისეთი რეაქცია ჰქონდა, ისეთი, რომელიც მათ ნერვულ სისტემაზე მოქმედებდა, ძალიან დისკომფორტს უქმნიდა. ამიტომ ჩვენ ხელს უწყობდით, რომ არ მომხდარიყო ეს და აბსოლუტური პირობები ჰქონდა მათთვის შექმნილი, რომ ყოფილიყო ეს ძალიან სინქრონულად ყვებით, აი ამ მდგომარეობით, ყველანაირი მდგომარეობით გათვალისწინებული, რომ შედეგი ჰქონდა ძალიან კარგი მკურნალობის და ასეციც არის. ძალიან კარგი შედეგები გვაქვს ამ ცეჰეპატიტთან დაკავშირებით. თანამშრომლების გამოკვლევა დაიწყება და რაც შეეხება პატიმართა გამოკვლევას, ცეჰეპატიტის პრევენციის დიაგნოსტიკისა და მკურნალობის პროგრამა დაიწყო 2014 წლის მარტში. აღნიშნული პროგრამის ფარგლებში გამოკვლეული იქნა 7000-მდე პატიმარი, როგორც ახლა შემოსული, ასევე საჯელასულების ყველა დაწესებულებაში ჩატარდა სკრინინგი. Დაახლოებით 350-მდე პაციენტი, ვინც აკმაყოფილებდა კრიტერიუმებს ცეჰეპატიტის ჩართვის მკურნალობის ჩართვაში, პროგრამაში ამის სპეციალური კრიტერიუმები არსებობს, ჩაირთნენ ეს პაციენტები. Მათგან 180-მა უკვე წარმატებით დაამთავრა აღნიშნული მკურნალობის კურსი,
დაახლოებით 140 პაციენტი აგრძელებს დღესაც მკურნალობას. 6 წელი გახდება, რაც ვზივარ. თაღლითობა ჩავიდინე 180-ის მესამე ნაწილი, თორე არაერთჯერ. ცეჰეპატიტის შემთხვევაში არ არის საჭირო სპეციალური კვების რეჟიმზე გადასვლა. Თუ რა თქმა უნდა, ჭარბი წონა არ გაწუხებთ. თავი შეიკავეთ ძალიან ტკბილი და ძალიან ცხიმიანი საკვებისგან. Თქვენ შეგიძლიათ უპირატესობა მიანიჭოთ ხილსა და ბოსტნეულს. Să დაუბრუნდები 200.000 ადამიანის საკითხს და მინდა ვთქვა რომ ეს არის 2002 წლის მონაცემები რომელიც ჩვენ ხელთ გვაქვს და ვარაუდობთ რომ ბევრად უფრო მეტი შემთხვევაზე და ბევრად უფრო მეტ ადამიანზე გვაქვს დღეს საუბარი და ესეთ რეალობის წინაშე ვდგევართ. Როგორც მთელ საქართველოში რა თქმა უნდა ისევე არის ქუთაისშიც მძიმე სიტუაცია Epidemiei zvarze, profesorul de epidemie are, sunt ca gata uitare zvarze, cu la zvarze, gata la hulia, dar s-a hezegat epidemia, ce e epidemia.